ისეთი ხალხი მოიყვანეს იმათ ზოგსა მაიკებიც კი არ ეცვათ. აი მაიკები რომ რო დაფიქსირებინათ რომ ვითომ ჩვენ ან შემოვახიეთ ან აუცემეთ და დაუწყეს ხალხსაც ემა იქ ქალებზეც კი იწევდნენ. აი ხალებზეზოთ მოვიდნენ დაუწყეს ცემა. კი, ქალებზეც კი იწევდნენ მერე. და თქვენ კონკრეტულად რა მუშტი სხვას თუ უნდა ერთყა და მოხდა მუშტი მერე ამ ადგილზე. და მიხვედით სამკურნალო დაწესებულებაში თუ არა, არა, არ მისულვარ. ხრეს რომ აქ შემოვარ თუ და აქ უნდა ყოფილიყო ლაპარაკი. აქედან კი ბოლოდან შემოვიდნენ და ხალხი ისაქნეს ააბონდეს რომ აბა ჩქარავთ გამოდითო 15-იო აქციაზეო. და ხალხმა გაუწია წინააღმდეგობა. კი რა თქმა უნდა აბა მა როცა დევნილები ვიყავით და საბავშვო მაგებში რო ვიყავით, აი მაშინ სად იყვნენ ეგ ხალხი? აი ძალიან და ისეთი ხალხი არიან მან ივანიშვილის წერილი იმაში რომლებიც სააკაშვილის გვერდზე უდგნენ. აი როცა რომ ომი დაიწყო მაგ დროს არა? ეხლა სულ ყველა თვითონ ჩვენ გადავგვიდგათ ორი. აი დევნილთან რაზე მოვიდნენ, ის გულისწინ მოვიდნენ ხალხი საცემლინად და საჭუბრად? ანუ მოვიდნენ თუ არა დაიწყეს ანუ ვებერ კი ჩვენ ხალხმა ჩვენ ხალხმა უთხრეს თუ წადითო კი წადითო არა არა პრეზიდენტები ჩვენ არა ლიდერი ხო არა ზონდერები ხო თუ ყველა მაგას იძახის აბა მაგის გულისთვის არ უნდა ჩვენ ხალხსათორი აბა ყველა მაგას იძახის რომ რუსეთთან აქ რა შეკრულება მაგასაო რუსეთს უნდა შეუერთდესო და არავითარ შემთხვევაში ჩვენი ხალხი არ დაყავდება.